ნელა დავიწყოთ მაშინ. ივანე ჯავახიშვილის შესახებ არა უნდა ვისაუბროთ დღეს. აიცით, ივანე ჯავახიშვილი არის პირველი ქართული უნივერსიტეტის დღეს მის სახელობის მატარებელი უნივერსიტეტის დამაარსებელი, დამფუძნებელი და რამდენიმე წლის წინ ამ უნივერსიტეტში, რადგანაც ამ უნივერსიტეტის პროფესორი ვარ და ამ უნივერსიტეტის პრინციპში ეკუთვნოდა კიდეც ლექცია და სალექციო კურსი შემოვიღე, ჩვეულებრივი სასწავლო ხუთკრედიტიანი სალექციო კურსი ივანე ჯავახიშვილის პოლიტიკური კონცეფცია. ეს არის არჩევითი კურსი სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე და ცხადია, ნებაყოფლობითია ამ კურსის გავლა სტუდენტების მხრიდან და ეს კურსი ჩემის აზრით წარმოადგენს ივანე ჯავახიშვილის 8 წლის დაფასების მცდელობას, რომ ამ ადამიანის მოღვაწეობას მეტნაკლებად და შედარებით პროფესორად დაწვრილებით იცნობდა სტუდენტების ნაწილი მაინც. და მათთვის ეს ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი არ იყოს უბრალოდ აბრა და იცოდნენ ბევრი თუ რა დამსახურება მეუძღვის ამ ადამიანს არამარტო ამ უნივერსიტეტის გახსნით, არამედ თანამედროვე საქართველოს წინაშე. ხოლო თანამედროვე ივანე ჯავახიშვილის თანამედროვე, რომელთაც ივანე ჯავახიშვილის 8 წლის ღირსეული დაფასება შეეძლო და ემიგრაციაში აღმოჩნდნენ საქართველოს საბჭოთა ოკუპაციის პერიოდში, ზოგჯერ ივანე ჯავახიშვილს ადარებდნენ ილია ჭავჭავაძეს. ივანე ჯავახიშვილის 8 წლი მათ შედარებათად მიაჩნდათ ილია ჭავჭავაძესთან, ილია ჭავჭავაძის საქმის გამგრძელებლად თვლიდნენ მას და გარდა ამისა ივანე ჯავახიშვილი მათთვის იყო საქართველოსში დარჩენილი ის პიროვნება, რომელიც ზნეობრივი გმირის როლს ასრულებდა, წინააღმდეგობას უწევდა საბჭოთა რეჟიმს, თუნდაც თავისი არსებობით ყოფნით ქართულ უნივერსიტეტში. ახლა, როდესაც ვამბობთ აი ასეთ რამეს, რომ ივანე ჯავახიშვილი მიიჩნეოდა ილია ჭავჭავაძის საქმის გამგრძელებლად, აქ რამდენიმე ფაქტორი შეიძლება გავითვალისწინოთ და პირველ რიგში უნდა დავასახელოთ ივანე ჯავახიშვილის მიერ საქართველოს ისტორიის თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად, უბრალოდ იმდროინდელი ევროპული სტანდარტების შესაბამისად გააზრება და დაწერა. საქართველოს ისტორია უნდა განთავისუფლებულიყო მითებისაგან, რომელიც პატრიოტულ ხასიათს ატარებდა, მაგრამ უცხოელს ვერ დაარწმუნებდა, რომ ეს მართლაც ასეა. საჭირო იყო საქართველოს ისტორიის გამართვა იმდროინდელი მეცნიერების მოთხოვნების, ისტორიული მეცნიერების მოთხოვნების კრიტიკული მიდგომის თვალსაზრისითაც. აი ამ ამოცანის გაკეთება საქართველოში ივანე ჯავახიშვილის ხვედრი აღმოჩნდა და მან თავი გაართვა ამოცანას. აი ამ საკითხზე ფიქრობდა ილია ჭავჭავაძეც. მას უხდებოდა საქართველოს წარსულის დაცვა ნიჰილისტური შემოტევებისაგან, როდესაც თქვა წერდნენ საქართველოზე, რომ მას ისტორია არ ჰქონდა, არანაირი ღირებული რამ ამ ქვეყნის ისტორიის წარსულში არ ყოფილა. ამის კარგი მაგალითია მისი წერილების სერია, აი ისტორია, სადაც ის სწორედ საქართველოს ისტორიის, საქართველოს წარსულის გააზრებას ცდილობდა და დაცვას აი უსამართლო თავდასხმებისაგან. მაგრამ ილია ჭავჭავაძე ისტორიკოსი არ ყოფილა და ილია ჭავჭავაძე მოელოდა
რომ საქართველოში ქართველი ისტორიკოსები შეძლებდნენ აი ამ ამოცანის გაკეთებას. დიმიტრი ბაქრაძის იმედი ჰქონდა, მაგრამ დიმიტრი ბაქრაძე ბევრი რამ გააკეთა, მაგრამ გარდაიცვალა და აი ეს ამოცანა. თანამედროვე დონეზე გამართული საქართველოს ისტორიის დაწერა ეს ამოცანა განახორციელა ივანე ჯავახიშვილმა. ეს არ იყო ადვილი საქმე. ივანე ჯავახიშვილს მაგალითად ამ საკითხზე მოუხდა დაპირისპირება იაკობ გოგებაშვილთან. და იაკობ გოგებაშვილი როგორი პატრიოტი ადამიანი იყო, თქვენ კარგად იცით და რა როლი შეასრულა მან ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. მაგრამ იაკობ გოგებაშვილმა გამოაქვეყნა თავისი ერთ-ერთი საუკეთესო სტატია ბურჯი ეროვნებისა და ისტორიის შესახებაც საუბრობდა. შემდეგ ეს არის 900-იანი წლების დასაწყისი, სადაც 1906 წელი, აი ეს პერიოდი, და სადაც ის ამბობდა ასეთ რამეს, რომ ისტორიას პატრიოტული ხასიათი უნდა ქონდეს. ჩვენ უნდა ვიამაყოთ ჩვენი დიდი წარსულითო, მეტი ყურადღება მივაქციოთ გამარჯვებებს და რაც წარუმატებლობებზე დიდი ყურადღების გამახვილება არ ღირსო. აი ასეთი რამე დაგმო ივანე ჯავახიშვილმა გააკრიტიკა იაკობ გოგებაშვილი, რომ ისტორიას ასეთი მიდგომა არ ჭირდება, რომ საჭიროა მართალი ობიექტური ისტორიის დაწერა, რადგანაც სწორედ ასეთი ისტორია დაგვეხმარება გავიგო წარსულში რა შეცდომები დაუშვით და გავითვალისწინოთ სამომავლო, თან სწორედ აი ასეთი ობიექტური ისტორია იქნება ჩვენი ხალხის წარმოჩენის საფუძველი. მაშინ ივანე ჯავახიშვილის აი ამ კრიტიკულ გამოსვლას იაკობ გოგებაშვილის წინააღმდეგ ბევრი არ დაეთანხმა. დაგმეს კიდეც ივანე ჯავახიშვილი და გააკრიტიკეს ის პრესაში, ჩათვალეს, რომ ივანე ჯავახიშვილს ანტიქართული პოზიცია ეკავა აი ასეთ საკითხში, პერისთვის მნიშვნელოვან საკითხში. შეახსანიშნავია, რომ ილია ჭავჭავაძე აი ამ კამაჩში არ ჩარეულა. ის ყურადღებით ადევნებდა თვალს, მაგრამ არაფერი დაუწერია არც ივანე ჯავახიშვილის ახალგაზრდა მაშინ ახალგაზრდა ისტორიკოსის დასაცავად და არც მის წინააღმდეგ. მაგრამ მოვლენათა შემდგომმა განვითარებამ ყველას დაანახა, რომ ივანე ჯავახიშვილი იყო საქართველოს დიდი პატრიოტი და ის, რასაც წერდა და ზოგიერთ ქართულ ისტორიულ მითს უარყოფდა და ეჭვეშ აყენებდა, სწორედ აი ამ მისი ნამდვილად ჭეშმარიტი პატრიოტიზმიდან გამომდინარეობდა. ხლა ივანე ჯავახიშვილის მოღვაწეობაზე, როგორც გითხარი, ძალიან ბევრი რამე უნდა ითქვას და ჩვენ შეგვიძლია აქ ერთი ლექციის ფარგლებში რაღაც გარკვეული შტრიხები მოვხაზოთ მისი მოღვაწეობიდან და შემდეგ მსათავარ თქვენს შეკითხვებსაც უპასუხო, თუ კი დაგაინტერესებთ რაღაც საკითხი. ხო, ის დრო, როდესაც ივანე ჯავახიშვილი გიმნაზიაში სწავლობდა და შემდეგ გადაწყვიტა ისტორიკოსი გამხდარიყო და წასულიყო სანქტ-პეტერბურგის უნივერსიტეტში ისტორია ფილოლოგიის ფაკულტეტზე, ზოგადად მძიმე დრო იყო ჩვენი ქვეყნისათვის. იმიტომ რომ ქვეყანა დაპყრობილი იყო რუსეთის მიერ, 100 წელი იყო უკვე ამის შემდეგ გასული, ძლიერი რუსიფიკაციის პოლიტიკა ტარდებოდა, ქართული ენა შიდამოხმარების ენა იყო და ბევრი ქართველი განათლებული ადამიანი, ინტელიგენციის წარმომადგენელი ქართულად ვერ საუბრობდა. საჭიროდ რადგანაც გიმნაზიაში რუსულად სწავლობდა თავი ბავშვობიდანვე, ოჯახში შეიძლება რუსულად საუბრობდნენ და ქართული აღარ ითვლებოდა თქვათ ისეთ საჭირო ენად, რომელიც ცოდნას კარგი ცოდნას არის აუცილებელი. და გავიხსენებ ერთ დიალოგს ივანე ჯავახიშვილსა და კოტე მაყაშვილს შორის. კოტე მაყაშვილი იცით, დიდი არა, მაგრამ ცნობილი ქართველი მწერალია,
მარო მაყაშვილი უნივერსიტეტის სტუდენტი, რომელიც თბილისის მისადგომებთან დაიღუპა, მისი ქალიშვილი. ბატონო? უკაცრავად. დანე თუ შეგეთქვა? არა, უკაცრავად დაგეთანხმეთ. აჰა. შემდეგ დაწერილი აქვს აი მოგონება აი ამ მაყაშვილს, ივანე ჯავახიშვილი, ვანო ჯავახიშვილი ესეთი სახელწოდებით და იხსენებს აი თავის შეხვედრას ივანე ჯავახიშვილთან. ორივენი არიან აი დამ გიმნაზიის დამამთავრებელ კურსზე თუ კლასში და შეხვდნენ ერთმანეთს. ივანე ჯავახიშვილი საუბრობს ქართულად, უყვება საქართველოს ისტორიის შესახებ რაღაცებს მაყაშვილს, უყვება ქართული ლიტერატურის შესახებ საუბრება და ეს მაყაშვილი არის გარუსებული. ქართული ლიტერატურა, ქართული ისტორია არის, ქართულად ლაპარაკობს, მაგრამ არც საქართველოს ისტორია იცის, არც ქართული ლიტერატურის შესახებ იცის ბევრი რამ, რაზეც მისი თანატოლი ივანე ჯავახიშვილი ელაპარაკება. არადა ნიჭიერი ნიჭიერი კაცია და ლექსებსაც წერს. ოღონდ რუსულ ენაზე წერს ლექსებს. აი ამ შეხვედრამ დიდად იმოქმედა მაყაშვილზე და მან ყურადღება მიაქცია იმას, რასაც ადრე მნიშვნელობას ის ნაკლებს მნიშვნელობას ანიჭებდა. ალბათ შეისწავლა ქართული ლიტერატურა, დაინტერესდა საქართველოს ისტორიაც და ეს რო არ მომხდარიყო, ას მარო მაყაშვილი წავიდოდა თბილისის დასაცავად, საქართველოს დასაცავად შემოჭრილი მტრისაგან. აი ესეთი ცვლილება მოახდინა ამ ადამიანის ცხოვრებაში ივანე ჯავახიშვილმა. ხლა ივანე ჯავახიშვილი პეტერბურგის უნივერსიტეტში რომ წავიდა და სტუდენტი გახდა, გარდა იმისა რომ უნდოდა და მიზნად ისახავდა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად საქართველოს ისტორიის დაწერას და შექმნას, ამავე დროს დაფიქრდა იმ საკითხზეც, რომ ქართულ ენაზე ფაქტობრივად ლექცია არ იკითხებოდა, ქართულ ენა სამეცნიერო ენა არისო და უკვე პეტერბურგის უნივერსიტეტში, როდესაც ის ლექციები მისცეს მას და სტუდენტები ყავდა მარტო ქართველები, ცდილობდა ქართულად ესაუბრა, ელაპარაკა იმაზე, რასაც სალექციო თემა ითვალისწინებდა. ერთხელ ესეთი შემთხვევა მოხდა, ესეც მოგონებებიდან ვიცით. აუდიტორიაში შემოვიდა ახალი ადამიანი, ვისაც არც სტუდენტები ცნობდნენ, არც ივანე ჯავახიშვილი და ბატონ ივანე გადავიდა რუსულად ლექციის კითხვაზე, რადგანაც ჩათვალა, რომ ეს შეიძლება ქართველი არ იყოს, მაგრამ შემდეგ გაარკვიეს, რომ ეს ქართველი ახალგაზრდა იყო და ისევ ვთქვათ, ქართულ ენაზე ლექციის კითხვას დაუბრუნდა. ეს იყო მცდელობა სამეცნიერო ტერმინოლოგიის ქართულ ენაზე გამართვისა, ქართულ ენაზე ლექციის საკითხისა. აი შემდეგ ესეთი ეპიზოდსაც იხსენებს, ოღონდ სხვა ავტორი, თქვენ ლექცია გაქვთ ჩაფიქრებული, როგორც ქალბატონმა ეკატერინემ თქვა, მიხეილ წერეთლის, მიხაკო წერეთლის შესახებ. და აი მიხაკო წერეთელი, მონარქისტი იმ პერიოდში, მაგრამ დიდი პატრიოტი საქართველოსი და შემდეგ ივანე ჯავახიშვილს, როგორც მეცნიერს, წერილებს წერდა და სთხოვდა, დახმარებოდა, მან ისტორიკოსობა ერთში ახლო აღმოსავლეთის სპეციალისტი გახდა მიხაკო წერეთელი და რაღაც საკითხებზე მიმოწერა ჰქონდა ივანე ჯავახიშვილთან. და იხსენებს რას, რომ ივანე ჯავახიშვილი საქართველოში რო ჩამოდიოდა ხოლმე საფხულობით, ლექციების ციკლს კითხულობდა საზოგადოებისთვის. და მე მახსოვსო, რომ აი ეს ადამიანები, როცა გაიგებდნენ იმდროინდელი ქართული ინტელიგენციის წარმომადგენლები, 900-იანი წლებია, რომ ლექცია იქნება საქართველოს ისტორიაში და წაიკითხავს სანქტ-პეტერბურგის უნივერსიტეტის პრივატ დოცენტი ივანე ჯავახიშვილი, ოღონ წაიკითხავს ქართულად, აი ამის გამო ლექციაზე შეიძლება არ მისულიყვნენ, რადგანაც
მათ ვერ წარმოედგინათ ქართულად ლექციის მოსმენა, რუსულად დიდი სიამოვნებით. მაგრამ აი ქართულად რა ლექცია უნდა იყოს ეს. უბრალოდ აი ეს, როდესაც ესმოდათ, რომ ლექცია იქნება ქართულად წაკითხული, ვიღაცეებისთვის შემაკავებელი ფაქტორი იყო, რომ ისულიყო და ლექციისთვის მოესმინა. არადა ივანე ჯავახიშვილი ყველა ლექციას ქართულად კითხულობდა და შემდეგ სანქტ-პეტერბურგის უნივერსიტეტის პროფესორი ივანე ჯავახიშვილი, რომლის შემდგომი კარიერა თუკი ამ უნივერსიტეტის თავის სამომავალს დაუკავშირებდა, უნდა ყოფილიყო იქ გაგრძელებული, უნდა დაეწერა ნაშრომები რუსულ ენაზე და გამოაქვეყნებინა. ივანე ჯავახიშვილმა ამაზე უარი თქვა. უარი თქვა და ის მხოლოდ ქართულ ენაზე წერს ნაშრომებს. ფაქტობრივად მის ყველა მნიშვნელოვანი ნაშრომი ქართულ ენაზე არის შექმნილი. ქართულ ენა მაშინ მეცნიერების ენა არისო და ივანე ჯავახიშვილის კარიერის გაკეთება აი ამ ქართულ ენაზე დაწერილი ნაშრომებით ბუნებრივი არ შეეძლო. მას თავაზობდნენ რაღაცა თავისი ნაშრომი ეთარგმნა რუსულად და დაეცვა თქვათ დისერტაციის სახით კიდევ პეტერბურგის უნივერსიტეტში. სხვა შესაძლებლობაც ჰქონდა. სტუდენტობის პერიოდში ის მივლინებით იყო ბერლინში, გერმანიაში და იქ თარგმნა რამდენიმე ძეგლი ქართულიდან გერმანულ ენაზე და მას გერმანიაში დარჩენად შესთავაზეს, რადგანაც აი ეს ენების ცოდნა, აღმოსავლური ენების კარგი ცოდნა გარდა ქართული ენისა მნიშვნელოვანი იყო და გერმანიაშიც მას შეეძლო გამხდარიყო პროფესორი, ემუშავა, მაგრამ ერთ შემთხვევაშიც, რუსეთში დარჩენის შემთხვევაშიც, გერმანიაში მისი დარჩენის შემთხვევაშიც ჩვენ ივანე ჯავახიშვილზე დღეს არ ვისაუბრებთ. შეიძლება გვეცოდინებოდა, რომ აი ასეთი ქართველი პროფესორი იყო. ოღონდ მან იმუშავა და ცხოვრება გაატარა საქართველოსთან შორს და დაწერა რაღაც საინტერესო ნაშრომები, მაგრამ დღეს მის შესახებ ნამდვილად არ ვილაპარაკებდი. მაგრამ ივანე ჯავახიშვილს ქონდა გაკეთებული არჩევანი და როგორ ჩანს ამ პერიოდში ის იწყებს ფიქრს ქართული უნივერსიტეტის გახსნას. ხო, საქართველოში უნივერსიტეტი არ არსებობდა, ისიც რომ მეფე ერეკლეს მმართველობის პერიოდში სამი უმაღლესი ტიპის დაწესებულება შეიქმნა, პროექტი არსებობდა, შექმნილიყო ასეთი დაწესებულებებისა საქართველოში და აი ამ დაწესებულებებისთვის სახელმძღვანელოების ითარგმნებოდა და თუ გადავხედავთ აი ამ ქართული თქვათ ლიტერატურის ისტორიას, აი მე-19 საუკუნის დასაწყისში, მე-18 საუკუნის ბოლოს რიგი ნაშრომები არის ქართულ ენაზე თარგმნილი და საქართველოს დამოუკიდებლობა დაკარგული ჰქონდა, რომ ეს თარგმნელობითი პროცესი კიდევ გრძელდებოდა რამდენიმე წლის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში. შემდეგ ქართული საზოგადოება ითხოვდა უნივერსიტეტის გახსნას თბილისში. ეს არა მარტო ქართული საზოგადოების მოთხოვნა იყო, რადგანაც აქედან სასწავლებლად უნდა წასულიყვნენ რუსეთის უმაღლეს სასწავლებლებში თავიდან და შემდეგ დაემატა ევროპის უმაღლესი სასწავლებლების. ეს ნიშნავდა ახალგაზრდის რამდენიმე წლით მოწყვეტას ქართულ რეალობიდან და არც თუ იაფიჭდებოდა რამდენიმე წლის უცხოეთში გატარება. და შემდეგ საქართველოში დაბრუნებული ეს ახალგაზრდები, მათი უმეტესი ნაწილი ქართულ ენაზე მოწყვეტილი იყო და გამოსებული. კი, რუსეთიდან დაბრუნებულები იყვნენ თერდალეულები, მათ ბევრი რამ გააკეთეს ქართული ეროვნული საქმის გასაორძინებლად, ქართული ეროვნული მოძრაობის გასაშლელად, მაგრამ ძალიან ბევრი გამოსებული ბრუნდებოდა და მათ რაიმე ქართული საქმის კეთებისთვის არც სურვილი ჰქონდათ და არც დროს უთმობდნენ ამას. თბილისში უნივერსიტეტის გახსნა გაუადვილებდათ უმაღლესი განათლების მიღებას ადგილობრივ ახალგაზრდებს, მაგრამ იგულისხმებოდა, რომ ეს უმაღლესი სასწავლებელი
რუსთვის. იყვნენ პროფესორები, იყვნენ იყოს სახელმძღვანელოები, იყო სამეცნიერო ლიტერატურა და ბევრს ვერ წარმოედგინა, რომ შესაძლებელი იყო ქართულ ენაზე ყველაფერი ამის გაკეთება. თან იმასაც ფიქრობდნენ, რომ უნივერსიტეტისთვის სტუდენტების რაოდენობა საქართველოში საკმარისი არ იქნება, რადგანაც ქართველები ძირითადად ირჩევენ ჰუმანიტარულ სპეციალობებს, ისტორია, ფილოლოგიას, იურიდიულ მეცნიერებას, აი ტექნიკურ დარგებზე ქართველები დიდათ არ ესწრაფვიან და არ მიდიან ამ მიმართულებით. აი სანქტ-პეტერბურგში მუშაობის პერიოდში ივანე ჯავახიშვილმა ქართველ სტუდენტთა წრე არსებობდა იქ, სპეციალური კითხვარი შეადგინა და ეგზავნათ რუსეთის იმპერიაში არსებულ უმაღლეს სასწავლებლებში და უცხოეთსაც გადაწვნენ იმის გასაგებად, თუ რამდენი ქართველი პროფესორი მოღვაწეობდა აი ამ უმაღლეს სასწავლებლებში და რამდენი ქართველი სტუდენტი იყო და რა სპეციალობებით იყო. და აი ამ გამოკვლევითაც გამოჩნდა, რომ ქართველ პროფესორთა რაოდენობა არც მცირე იყო და მით უმეტეს სტუდენტები არ იყვნენ მარტო აი ერთ ორ ფაკულტეტზე ორიენტირებულნი და არსებობდნენ სურველები და სწავლობდნენ კიდევ სხვა სპეციალობებზე. აი ეს იყო მოსამზადებელი ეტაპები ქართული უნივერსიტეტის გასახსნელად, თუმცა საქმე ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ საჭირო იყო ტერმინოლოგიის, სამეცნიერო ტერმინოლოგიის დადგენა ყველა საგანში და სასწავლო ლიტერატურის თარგმნა და შექმნა. თუმცა აი ეს ამოცანა ივანე ჯავახიშვილს გასიგრძე განებული ჰქონდა და ცდილობდა სხვების დაერწმუნებინა ამ ნაბიჯის გადადგმის აუცილებლობაში. ეხლა რომ არ ყოფილიყო ქართული უნივერსიტეტი, რა იქნებოდა? იქნებოდა ის, რომ ქართული ენა იქნებოდა შიდა მოხმარების ენა. არ იქნებოდა ქართული სამეცნიერო ტერმინოლოგია და ქართულ ენაზე შეუძლებელი იქნებოდა მეცნიერების არსებობა და განვითარება. და შესაბამისად ქართული ენა ვერ უპასუხებდა თანამედროვე ეპოქის მოთხოვნებს. ამ ენაზე მეცნიერება არ იარსებდა. თუ არ იქნებოდა ქართულ ენაზე მომუშავე უმაღლესი სასწავლებელი, მაშინაც ქართული საშუალო სკოლა იქნებოდა, რადგანაც აი ამ უმაღლეს სასწავლებელს უნდა მოემზადებინა მასწავლებლები ქართული საშუალო სკოლისათვის. ანუ ფაქტობრივად ქართული ენა უკანარეგში გადაწეული, ასე ვთქვათ, მომაკვდავი ენა იქნებოდა, რაც რეალურად იყო მეოცე საუკუნის დამდეგისთვის ქართული ენა და ბევრი, როგორც გითხარით, ქართული ინტელიგენციის წარმომადგენელი ქართულად ვერ ლაპარაკობდა. თქვათ, აი მაგალითად საქართველოს ჯარების მთავარსარდალი კვინიტაძე, რომელიც თბილისს იცავდა და შემდეგ ემიგრაციაში ცხოვრობდა, ქართულად ცუდად ლაპარაკობდა, ან უბრალოდ ვერ ლაპარაკობდა და მოგონებებიც რუსულ ენაზე აქვს დაწერილი. ასეთი ბედი ხვდა ქართველი სამხედროების უმეტესობას, რომელიც რუსულ სამხედრო სასწავლებლებში და შემდეგ რუსეთის სამხედრო ნაწილებში მსახურობდნენ, თუმცა მათი არცუმცირე ნაწილი პატრიოტულად იყო განწყობილი და საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის სამსახურში ჩადგა. ისე რომ აი ქართული უნივერსიტეტის გახსნა ერთი მხრივ ბევრისთვის წარმოუდგენელი რამ იყო, მაგრამ ამავე დროს ეს იყო უაღრესად მნიშვნელოვანი ამოცანა, რომლის განხორციელებაც ნიშნავდა საქართველოსთვის, ქართული საქმისთვის და ქართული სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი საყრდენის, მნიშვნელოვანი ბაზის მომზადებას. ერთ-ერთი სტუდენტი უკვე საბჭოთა პერიოდში ივანე ჯავახიშვილის ერთ-ერთ ლექციას იხსენებს და ემიგრაციაში შემდეგ დაწერს ასეთ რამეს, რაც ივანე ჯავახიშვილმა თქვა, რომ ძველ დროშიო სახელმწიფო სუვერენიტეტისთვისო უნდა ყოფილიყო ცალკე, ვთქვათ, სამეფო,
ხელისუფლებამსა რომ უნდა ყოფილიყო ავტოკეფალური ეკლესია და ჩვენ დროში რომ ამას დაემატა ეროვნული უნივერსიტეტი როგორც სუვერენიტეტის ქვეყნის სუვერენიტეტის აუცილებელი ნიშანი. აი იმ საბჭოთა პერიოდში საქართველოს დაკარგული ჰქონდა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. Ну, ისეთ ეკლესიას რანული ენიჭებოდა საბჭოთა პერიოდში და ის, ასე ვთქვათ, შევიწროებული იყო. აი ეს უნივერსიტეტი ივანე ჯავახიშვილის აზრით იყო აი ის საფუძველი, რაზეც საქართველოს დამოუკიდებლობის საქმე იდგა და ნარჩუნდებოდა. ივანე ჯავახიშვილის ემიგრაციაში წასვლა არც უფიქრი არასოდეს, უნდოდა დაეცვა ქართული უნივერსიტეტი, შეენარჩუნებინა ის ეროვნული საქმის საკეთებლად. თუმცა ისეთ როგორი რეპრესიები დაატყდა ივანე ჯავახიშვილს, ის რექტორობიდანაც განთავისუფლეს შემდეგ და უნივერსიტეტის რაღაც პერიოდი გააუქმეს და რამდენიმე პერიოდად დაშალეს. თუმცა ამას ქართული უნივერსიტეტი არ გაუქრია და ის საქმე არ მოუკლავს, რაც ივანე ჯავახიშვილმა დაიწყო. ხოლო ჩვენ ცოტა მოვლენებს გადავახდით იმის აღსანიშნავად, თუ რა როლი, რა მნიშვნელობა ჰქონდა ივანე ჯავახიშვილს და რატომ თვლიდნენ ივანე ჯავახიშვილს ილია ჭავჭავაძის საქმის ღირსეულ გამგზელებლად. ახლა ივანე ჯავახიშვილის აზრით ქართული უნივერსიტეტის გახსნის შესაძლებლობა გაჩნდა პირველი მსოფლიო ომის დროს, როდესაც რუსეთში მიიღეს დებულება კერძო უმაღლესი სასწავლებლების გახსნის თაობაზე და კერძო უმაღლესი სასწავლებლის სამშაო ენა შეიძლება და ყოფილიყო არარუსული ენა. აი ესეთი სტატუსით შესაძლებელი იყო უმაღლესი სასწავლებლის შექმნა, კერძო უმაღლესი სასწავლებლის შექმნა. ამისათვის აი მატერიალური ბაზა, ასე ვთქვათ, შენობა უკვე არსებობდა და ეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსი, მაშინ ქალაქის განაპირა მდგომი, აგებული როგორც გიმნაზიის შენობა, აი ამ უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, ტერიტორიად მოიაზრებოდა. და ეს საქმე ქართული უნივერსიტეტის რეალური შექმნისა გადაწყდა უკვე რომანოვების დინასტიის დამხობის შემდეგ, თებერვლის რევოლუციის შემდეგ რუსეთში, თუმცა დროებითი მთავრობაც ქართული უნივერსიტეტის გახსნას წინააღმდეგობას უწევდა და სასწრაფოდ გადაწყვიტა თბილისში რუსული უნივერსიტეტის გახსნა, თანაც სახელმწიფო სტატუსით, ანუ სახელმწიფო დაფინანსებით და ეს დაუპირისპირა ქართული უნივერსიტეტის შექმნის გეგმას. თუმცა დროებით მთავრობას დიდი დღე აღმოჩნდა არ ეწერა და ქართული უნივერსიტეტი, რომელიც გაიხსნა 1918 წლის 26 იანვარს ძველი სტილით, აღმოჩნდა ის დაწესებულება საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენასთან ერთად, რამაც მოამზადა პირობები საქართველოს დამოუკიდებლობის გამოსაცხადებლად რამდენიმე თვის შემდეგ. და ქართული უნივერსიტეტი ერთი სემესტრი იყო კერძო უნივერსიტეტი და მეორე სემესტრიდან საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლება ის სახელმწიფო უნივერსიტეტად გამოაცხადა. თუმცა როგორც ემიგრაციაში შემდეგ აღნიშნავდნენ, აი ამ უნივერსიტეტის გახსნაში, მის მუშაობაში დიდად ყურადღება არ მიუქცევი იმდროინდელ საქართველოს ხელისუფლებას. თქვათ, არ მისულა, თქვათ, აი ბადმი ჯორდანი არ მისულა უნივერსიტეტში და არ უნახავს რა ხდება უნივერსიტეტი, ისე როგორც ჩხენკელი, რომელიც გახსნაზე სიტყვა წარმოთქვა და შემდეგ დაპატიჟეს უნივერსიტეტში, ვერ მოახერხეო ამას ნანობდა მერე ემიგრაციაში ყოფი ეს ადამიანი. ხლა ივანე ჯავახიშვილის ეროვნული საქმიანობიდან ალბათ ჩვენ უნდა შევეხოთ მის საქმიანობას უკვე
გასამწვევების შემდეგ და როდესაც მას მოხდა ბევრი მძიმე წუთების გადატანა საბჭოთა ხელისუფლების მხრიდან. ის დარჩა, როგორც გითხარი, საქართველოში და იყო მაშინ სურველები, რომ საერთოდ გაუქმებინათ ქართული უნივერსიტეტი და რუსული უნივერსიტეტი ყოფილიყო მის ადგილას, თუმცა საბჭოთა ხელისუფალნი მაშინ საქართველოში მოსულნი, ივანე ჯავახიშვილმა და თვითონაც მიხვდნენ, რომ ამის გაკეთება არ შეიძლებოდა, თუმცა უნდოდათ უნივერსიტეტზე კონტროლის დამყარება, რაც გამოიხატებოდა იქ, თქვათ, ხელისუფლების წარმომადგენელთა მიძალებით და უნივერსიტეტში სტუდენტთა სოციალური შემადგენლობის შეცვლით. უნივერსიტეტში იგზავნებოდნენ, ასე ვთქვათ, პარტიული საგზურებით, ღარიბი მუშებისა და გლეხების წარმომადგენლები, როგორც მაშინ აღნიშნავდნენ ისინი, ოღონდ სრულად მომზადებლები და ერთადერთი ნიშანი შერჩევისა იყო პოლიტიკური ერთგულება ახალი ხელისუფლების მიმართ. და სტუდენტების მას ძირითადი ბაზა, ვინც აი საბჭოთა ხელისუფლების პირობებში უნივერსიტეტში სწავლობდა, ისინი პატრიოტულად იყვნენ განწყობილნი, ნაწილი მონაწილეობდა ამ ომში საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ, რამდენიმე სტუდენტიც დაიღუპა, გარდა თქვათ მარუმაპაშვილისა, თბილისის მისადგომებთან ბრძოლაში, ბათუმისთვის ბრძოლაში, რომლის შემდეგაც აი 100 წელი გავიდა, 18-20 მარტს 100 წლის წინ მიმდინარეობდა ბათუმისთვის ბრძოლა, როდესაც ქართულმა ჯარმა თურქები განდევნა ქალაქიდან, რომელთაც ამ ქალაქის ოსმალეთთან, თურქეთთან შეერთება უნდოდა, თუმცა ეს რუსეთის, საბჭოთა რუსეთის ინტერესში არ შედიოდა, ოღონდ თურქებთან ბრძოლა არ შეეძლოთ, რადგანაც მოკავშირეები იყვნენ საბჭოთა რუსეთი და მაშინდელი თურქეთი ერთმანეთისაგან და ქართული ჯარის მოქმედება აი ამ საბჭოთა ხელისუფალთათვისაც მისაღები იყო. და შემდეგ განთავისუფლებულ ბათუმში შევიდნენ საბჭოთა ჯარის ნაწილები. ეხლა ჩვენ სტუდენტებზე საუბრობთ უნივერსიტეტის და საპროტესტო აქციებში აქტიურად მონაწილეობდა ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტობა. აი ასეთი ეპიზოდი შეიძლება გავიხსენოთ, რაც ივანე ჯავახიშვილს უკავშირდება. 26 მაისის აღნიშნა, როგორც საპროტესტო აქცია უნივერსიტეტის ეზოში დაახლოებით 500-მდე სტუდენტი ყოფილა შეკრებილი. თუ გავხსენებთ იმას, რომ სტუდენტთა რაოდენობა 2000 იყო საშუალოდ მაშინ უნივერსიტეტის, ეს ოდენობა სტუდენტებისა ძალიან ბევრია და გაბედულების ძალიან მაღალ დონესაც გულისხმობდა მათ საბჭოთა პოლიციის, მილიციის და ჯარის ნაწილებმა ალყა შემოარტყეს და აი ამ დროს მისულა ივანე ჯავახიშვილი უნივერსიტეტში. ვიღაცა რუსი ჯარისკაცი მას რუსულად ელაპარაკებოდა და ივანე ჯავახიშვილმა, რომელიც სანქტ-პეტერბურგის უნივერსიტეტის პროფესორის დოცენტი იყო, ერთი სიტყვა არ თქვა რუსულად და ივანე ჯავახიშვილი დააპატიმრეს. Ну, შემდეგ როცა ნახეს, ვინ იყო, გამოუშვეს. მაგრამ ის აი ესე პროტესტის ნიშნად, რომ ხმარა მოიღო რუსულად, დაპატიმრებული იყო საბჭოთა აი ამ სამხედრო ხელისუფალის მიერ, იმ დაბალი რანგის ხელისუფალის მიერ, მის რეპრესიას ახორციელებდა. კიდევ ერთი ეპიზოდი შეიძლება გავიხსენოთ, ისეთ სტუდენტური მოგონება ემიგრაციაში დაწერილი. სტუდენტები აპირებდნენ უნივერსიტეტში საპროტესტო გამოსვლას და ამაზე მოითათვირეს. შემდეგ სოციალისტ ფედერალისტთა პარტიას, რომელსაც დიდი გავლენა ჰქონდა უნივერსიტეტში, არალეგალურად მოქმედებდნენ უკვე ისინი, კითხეს ამის თაობაზე, ესეთი გამოსვლა გვინდაო და მათი პასუხი იყო ის პარტიიდან, რომ ფრთხილად იყავითო, ეხლა ეს ცალკე გამოსვლა შეიძლება საშიში იყოსო თქვენთვისო და გარდა ამისა შეიძლება უნივერსიტეტი აღმოჩნდეს
რეპრესიის ქვეშ, თქვა, არ დაკეტონ რაღაცა პერიოდის განმავლობაში. მაშინ გადაწყვიტეს ივანე ჯავახიშვილთან მისვლა, აბსტუდენტთა ჯგუფი ეწვია ივანე ჯავახიშვილს სახლში და უთხრეს აი თავისი განზრახვის შესახებ. ივანე ჯავახიშვილის პასუხი იყო შემდეგი: უნივერსიტეტი ეს არის შენობა და თქვენ ხართ რეალურად ის ადამიანები, ვინც წარმოადგენთ ქართულ უნივერსიტეტს და თუ საჭიროთ თქვით, რომ აი ეს რაღაც საპროტესტო აქცია უნდა მოაწყოთ, მოაწყოთ. მე ამის წინააღმდეგი ვერაფრით ვერ ვიქნებიო. ხოლო შემდეგ იწყება მძიმე ხანა ივანე ჯავახიშვილის ცხოვრებაში, როდესაც ივანე ჯავახიშვილს აკრიტიკებენ როგორც მეცნიერს. მის მიდგომას, ვთქვათ, ისტორიისადმი, მის ისტორიულ ნაშრომებს, არა მარქსი, არ არის პომარქსისტი ახლა, ნუ რა განაშაულეგაა და შეცდომეს ეს მეფეთა ისტორია, რომ აქ მარტო ფაქტები აღმოსული და მეტი არაფერი არ ჩანს ისტორიის კანონზომიერებანი, რაც მარქსიზმმა აღმოაჩინა. აი ამ ივანე ჯავახიშვილის აი ასეთ კრიტიკაში აქტიურად მონაწილეობდნენ სტუდენტები, ვინც თვლიდა, რომ აი ისინი არიან აი ამ ახალი მარქსისტული იდეოლოგიის მატარებლები და აკრიტიკებენ ძველ ბურჟუაზიულ კონტრრევოლუციურ პოზიციაზე მდგომ პროფესორს. ეს იყო აი ძალიან რთული პერიოდი ივანე ჯავახიშვილის ცხოვრებაში. და ის აი ასეთ კრიტიკულ შეკრებებს, რომლებსაც უწყობდნენ, მის წინააღმდეგ დაწყობდნენ, არ დასწრები არც იმდროინდელი, ასე ვთქვათ, ტრადიციის ბრჭყალებში შესაბამისად უნდა მისულიყო, თავი ემართლებინა, ბუდიში მოეხადა და ასე შემდეგ. მაგრამ ივანე ჯავახიშვილი არც ერთხელ არ დასწრებია ასეთ შეხვედრებს, მიუხედავად იმისა, რომ ეს კამპანია რამდენჯერმე ძალიან აქტიურად წარიმართა ივანე ჯავახიშვილის წინააღმდეგ. მეორე თვლიდა, რომ ივანე ჯავახიშვილს დააპატიმრებდნენ და დააპატიმრებას რაც მოყვებოდა, ესეც კარგად იცით თქვენ. აი ესეთი მოგონებაც არის. ივანე ჯავახიშვილი აი ამ როდესაც მისიას თქვათ კრიტიკა მიმდინარეობდა ხელისუფლების ასე თქვათ მითითებით, ოპერაში ყოფილა და იქიდან ძალიან ცუდ ხასიათზე დაბრუნდა. რის გამო? ბევრი ნაცნობი ნახა, რომლებმაც მას თვალი აარიდეს და გამარჯვების თქმა ვერ გაბედეს, რადგანაც ჩათვალეს, რომ ივანე ჯავახიშვილს ცუდათა აქვს საქმე, ეხლა შეიძლება მას აი ამ ჩეკის აგენტები თვალს ადევნებენ და ყველა ადამიანი, ვინც მასთან ახლოს მივა და ელაპარაკება, შეიძლება თვითონ აღმოჩნდეს რეპრესირებულ. აი ამ შიშის გამო ბევრმა ადამიანმა ვერ გაბედა ივანე ჯავახიშვილთან ახლოს მისვლა. და რომ ყველაფერი ისე წარმართულიყო, როგორც ჩაფიქრებული ჰქონდა ადგილობრივ კომუნისტურ ხელისუფალს და ლავრენტი ბერია ვერ იტანდა ივანე ჯავახიშვილს, ალბათ მას მართლაც დააპატიმრებდნენ. ხლა არქივებიდან ცნობილია, რომ უშიშროებამ შეკერა დიდი საქმე უნივერსიტეტში არსებული კონტრრევოლუციურ ფაშისტური ორგანიზაციის შთაობაზე, რომელსაც ივანე ჯავახიშვილი ხელმძღვანელობდა და ეს საქმე რომ მოქმედებაში მოეყვანათ, დაპატიმრებული იყო რამდენიმე პროფესორი, მაგალითად გერმანული ენის მასწავლებელი, რომელსაც აი ესეთი წამებით, აი ესეთ აღიარებებს ღებულობდნენ მისგან, თუმცა ივანე ჯავახიშვილის შესახებ მას არაფერი უთქვამს. არ არისო ივანე ჯავახიშვილიო ამ საქმეში ჩარეულიო, ამ ნაწამებმა ადამიანმა მაინც ასეთი პოზიცია დააფიქსირა და ჩეკისტებს რო ეს საქმე აემოქმედებინათ, ალბათ უნივერსიტეტის პროფესორის დიდი ნაწილი ფიზიკურად იქნებოდა განადგურებული. მაგრამ საქმეში ჩაერია ვიღაც, ეს ვიღაც ალბათ სტალინი იყო, რომელმაც ივანე ჯავახიშვილის წინააღმდეგ მიმართული ამუშავებული ეს რეპრესიის მანქანა შეაჩერებინა. ხა ამასაც ამბობენ,
რომ სტალინის ცოლისმა, რომელიც ისტორიკოსი იყო სვანიძე, მან მიაქცია სტალინის ყურადღება ამას და ივანე ჯავახიშვილი, ცნობილი პროფესორი, მას მგონი დაჭერას უპირებენ, არ ღირს ამის გაკეთება და არ წმუნა როგორც ჩანს სტალინი. თუმცა თვითონ სვანიძე შემდეგ დააპატიმრა, სტალინმა არ დაისვა თავის ცოლისმა და ის რეპრესირებული იქნა. და ივანე ჯავახიშვილი კი აი ამ რეპრესიებს სრულიად შემთხვევით გადაურჩა. ახლა რა იყო სტალინის ასე ვთქვათ ჩანაფიქრი, რატომ არ დააჭერინა ივანე ჯავახიშვილი? სხვადასხვა რამ შეიძლება ვთქვათ. ერთი ის, რომ მას ჭირდებოდა საქართველოს ისტორია და რომ ყოფილიყო, ვთქვათ, ძველი კულტურული ერის წარმომადგენელი, რადგანაც ვთქვათ, ტროცკი შემდეგ ემიგრაციაში წასული წერდა, რომ აი ველური ტომიდან არის გამოსული სტალინი და აი ახლა ამის საპირისპიროდ ამის ასეთი არგუმენტებით გასაბათილებლად საჭირო იყო საქართველოს ისტორიის წარმოჩენა და ვთქვათ შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანის იუბილეც აღინიშნა მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით აი ამ 30-იან წლებში და აი ამ ვეფხისტყაოსანის იუბილის აღნიშნაში ივანე ჯავახიშვილი აქტიურად იყო ჩართული. აი სიცოცხლის ბოლო ორი წლის განმავლობაში 1938-40 წლებში რეპრესიები ივანე ჯავახიშვილის მიმართ შეწყდა. ის აირჩიეს დეპუტატად კი, დეპუტატადაც კი უნივერსიტეტიდან და მეცნიერებათა აკადემიაშიც აირჩიეს, რომელიც ახლა შექმნილი იყო. თუმცა ივანე ჯავახიშვილი ლექციის კითხვის დროს 1940 წელს გარდაიცვალა და მისი მოღვაწეობა ამ ახალ ამბროვაში, როდესაც მას აღარ ებრძოდა საბჭოთა ხელისუფლება გარეგნულად, დიდხანს არც გაგრძელებულა. ხლა ისიც ვთქვათ, რომ ივანე ჯავახიშვილი უნივერსიტეტში კი დააბრუნეს, მაგრამ ისტორიის ფაკულტეტზე მას ლექციები აღარ ჰქონია და მისცეს ვთქვათ კურსი მიყავდა სახელმწიფოსა და სამართლის იურიდიულ ფაკულტეტზე. მარიამ ლოქიფანიძე, ცნობილი პროფესორი, თავმოყაროთ გარდაცვლილი, იგონებდა ივანე ჯავახიშვილის შესახებ, რომ ახალ პირველ კურსელი გოგონა მარიამ ლოქიფანიძე აი ამ 39 წელს თავის თანა კურსელებთან, ორ თანა კურსელთან ერთად შევიდა ივანე ჯავახიშვილის ლექციას იურიდიულ ფაკულტეტს და ესწრებოდა ამ ლექციებს ივანე ჯავახიშვილის მოსასმენად. ხლა ივანე და ერთ-ერთი ასეთი ეპიზოდი გაიხსენა მან, მოგონება აქვს მას დაწერილი და თან ინტერვიუში და თან ტელე ინტერვიუც არსებობს, მე მგონი ამისი. ერთ-ერთმა სტუდენტმა ივანე ჯავახიშვილს დაუსვა შეკითხვა. ანუ წერილობითი ფორმითაც ვიმენ ამ შეკითხვებს ივანე ჯავახიშვილს და ივანე ჯავახიშვილმა წაიკითხა ერთი წერილი, სადაც ასეთი რამ ეწერა, რომ ბატონო პროფესორო, თქვენ გეუბნებით, რომ ქართველი ერი უძველესი დროიდან არსებობს. ისიც რომ ივანე ჯავახიშვილის მთავარ ნაშრომს ქვია ქართველი ერის ისტორია და ამას იწყებს უძველესი დროიდან. და მარქსი, დამხანაგი სტალინი კი ერს კაპიტალიზმის პროდუქტად მიიჩნევენ კაპიტალიზმის დროს შექმნილად და როგორ გავიგოთ ახლა ეს თქვენი პოზიცია? სამარისებული სიჩუმე ჩამოვარდა. ხლა აი აგერ პროფესორი დგას, რომელიც ეწინააღმდეგება თავისი ლექციით, თავისი თვალსაზრისით სტალინის შეხედულებას. ეს არის რეპრესიის პირდაპირ საფუძვლად.
და ივანე ჯავახიშვილმა არაფერი არ თქვა, უბრალოდ ჩაალაგა თავისი ბურთულები ჩანტაში და გავიდა. არ უპასუხა. არაფერი და შემდეგო ეს აუდიტორია დაიშალა, არც იმად განუხილიათ ერთად ეს, რადგანაც რაიმეს თქმა სახიფათოა, შეიძლება ისე არ თქვა რაღაცა და ვიღაცამ დაგაბეზღოს და კარბატონი მარიკა იმ თავის მეგობარ თანაკურსელ ბიჭებთან ერთად განიხილავდა აი ამ საგეც ჩუმად სხვებისგან და მე ვამბობდიო რომ აუცილებლად რამე უნდა ეთქვა ივანე ჯავახიშვილსო, რადგანაც ეხლა უმას შეიძლება რაღაც საფრთხე დაემუქროსო და ის ბიჭები მიმტკიცებდნენო რომ არაო სწორად მოიქცა ივანე ჯავახიშვილი რომ არაფერი თქვაო. Ну, ეს არის ეპიზოდი, თქვათ, ერთი ივანე ჯავახიშვილის ცხოვრებიდან, როდესაც მას თქვათ რეპრესიები აღარ ემუქრებოდა, მაგრამ ამავე დროს აგვიჩვენებს იმ დროინდელ რეალობას, თუ როგორი დაძაბული ვითარება იყო და ყოველ სიტყვას რა გაგზელება შეიძლება მოხდოდა. ხლა მე მგონი ბევრი ვილაპარაკე ამის 50 წუთი და თუ შეკითხვები არის, ჯობია აი ესეთ საუბრის ფორმა მივცეთ ჩვენს ურთიერთობას, თავი რო არ მოვაწყინოთ ჯერ ფასო მეგობრებო. ბრძანეთ აბა რაიმე თო დაინტერესებს. მადლობა ასეთი გიმოხსენებისთვის. მადლობა იმისათვის, რომ გაგვახსენეთ საქართველოს ისტორია და ის მნიშვნელოვანი ფაქტები და რა მაინტერესებს, უნივერსიტეტი რო არ ყოფილიყო ამ შემთხვევაში, ჩვენ დამწერლობაც სხვა აღარ გვექნებოდა და გაქრებოდა ამ შემთხვევაში. არა, მთლად ეგრე, ნუ ვილაპარაკებთ, დამწერლობაც ხადე არ გაქრებოდა, მაგრამ აი ქართული უნივერსიტეტის შექმნა იყო ის ნაბიჯი, რომელიც დახვდა უკვე აქ შემოსულ საბჭოთა ხელისუფლებას. არსებობს ქართულ ენაზე მომუშავე ქართული უნივერსიტეტი. და მაშინ გახსოვთ, ამიერკავკასიის ფედერაცია შექმნეს ბოლშევიკებმა. და ბევრი ადამიანი იყო ქართული უნივერსიტეტის გახსნის პერიოდში და შემდეგაც, მოდიო აქ რუსულ ენაზე მომუშავე უნივერსიტეტი შეიქმნასო, მეგობრობის უნივერსიტეტი იქნებაო, აქ ისწავლიან კავკასიის ყველა ერის შვილებიო და ისწავლიან რუსულ ენაზე, სახელმძღვანელოები, პროფესორები, ყველაფერი არის. აი ქართული უნივერსიტეტი გაიხსნებოდა თუ რუსული საბჭოთა პერიოდში, ეს კიდევ საკითხავი არის. შეიძლება ქართული ფაკულტეტები ყოფილიყო, მაგრამ ქართული უნივერსიტეტი არ გახსნილიყო. ყაზახეთში არ გაუხსნიათ ყაზახური უნივერსიტეტები საბჭოთა ხელისუფლების დროს და რუსულ ენაზე მომუშავე უნივერსიტეტები იყო. ხლა ძნელი სათქმელია ის, თუ რას გააკეთებდა საბჭოთა ხელისუფლება, მას აი ამ ქართულ უნივერსიტეტში რიგი საგნების რუსულ ენაზე გადაყვანის სურვილი ქონდა 70-იან წლებშიც საბჭოთა კავშირის არსებობის ბოლო პერიოდში, მოტივით რომ აი პროფესორების მიმოსვლა იქნება და უკეთესად იქნება წაკითხული ეს ლექციები, მაგრამ ეს რუსიფიკაციის მიზანი იყო. მაგრამ აი ქართული უნივერსიტეტის არსებობა, ქართული უნივერსიტეტი, სადაც არსებობდა საქართველოს ისტორიის კათედრა ცალკე, აი ესეთი რამ არ იყო. ბევრი უნივერსიტეტი იყო საბჭოთა კავშირის ისტორიის კათედრები. ანუ აი ქართულმა უნივერსიტეტმა დაიწყო ქართული საქმის კეთება და აქ მოსული საბჭოთა ხელისუფლება იზოლებული გახდა, შერიგებოდა აი ამ ქართული უნივერსიტეტის არსებობას და მის წინააღმდეგ გალაშქრება და მის გაუქმებაზე ან რუსიფიკაციაზე ფიქრი იქნებოდა დიდი დარტყმა ქართულ ასე ვთქვათ საქმეზე, რომლის გაკეთებაც ესე ღიად, ესე პირდაპირ ვერ გაბედეს. ანუ მიხეილ ჯავახიშვილმა მოახერხა თუ არა ბოლომდე თავისი მიზნების განხორციელება საქართველოს მხრივ? ივანე ჯავახიშვილის, ესე იგი როგორც ისტორიკოსის
საქმიანობა ცხადე ადრე გარდაიცვალა, შედარებით ახალგაზრდა გარდაიცვალა ივანე ჭავახიშვილი და ისტორია ისეთი სპეციალობაა ზოგადად, რომ ვერ დამისახელებთ თქვენ ვერცერთ ახალგაზრდა დიდ ისტორიკოსს. დიდი ფიზიკოსი ახალგაზრდა შეიძლება, დიდი მათემატიკოსი ახალგაზრდა შეიძლება, მაგრამ დიდი ისტორიკოსი ახალგაზრდა არ არსებობს, რადგანაც მან წლების და წლეულების მანძილზე უნდა შეისწავლოს რაღაცა საკითხი, რომ დაწეროს ფუნდამენტური საეტაპო მნიშვნელობის ნაშრომი ამ დარგში. ქართველი ერის ისტორია, რომელიც ივანე ჭავახიშვილს თავის მთავარ ნაშრომად მიაჩნდა, ბოლომდე მან ეს ამოცანა ვერ შეასრულა. ვერ დაწერა ბევრი ის ნაშრომი, რასაც მნიშვნელოვნად თვლიდა ის. ზოგი ნაშრომი დაეკარგა. მაგალითად, აი ქართული თუჩემეცნების ისტორია, ანუ ქართული ეროვნული იდეის განვითარების ისტორია, მას როგორ ჩანს დაწერილი ჰქონდა, მაგრამ თავისი ხელნაწერები, როდესაც პეტერბურგიდან, პეტროგრადიდან უკვე თბილისში ბრუნდებოდა, რაღაცეები თან წამოიღო და რაღაცა ცალკე გამოაგზავნა, ერთად ვეღარ წამოიღო და ის რაც ცალკე გამოაგზავნა თავის წიგნებიდან ნაწერები დაეკარგა. დაიკარგა, თბილისში არ ჩამოსულა, არეულობა იყო უკვე და ბევრი რამ ამით დაზარალდა ივანე ჭავახიშვილი. შემდეგ გავითვალისწინოთ რა პერიოდში მოღვაწეობს ის. რუსეთის იმპერია მას არაკეთილ საიმედო ადამიანად თვლიდა და პოლიციის მეთვალყურეობის ქვეშ იყო ეს ადამიანი მოქცეული თავისი მოღვაწეობის და ნაწერების გამო. შემდეგ 1921 წლის შემდეგ უკვე საბჭოთა ხელისუფლებისთვის იყო ეს მიუღებელი ადამიანი და შეიძლება ფიზიკურადაც გაენადგურებინათ. რაღაც რჩება მისი მოღვაწეობიდან? რჩება 17-21 წლები, 3 წელიწადი, როდესაც მას თავისუფლად შეეძლო დაეწერა ის, რასაც ფიქრობდა. აი ამ პერიოდშია დაწერილი თქვათ მისი ნაშრომები: რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა 18 საუკუნეში და საქართველოს საზღვრების შესახებ ორი პატარა ნაშრომი. აი ეს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა 18 საუკუნეში, როდესაც ივანე ჯავახიშვილი ქართველი ერის ისტორიის მეხუთე ტომში შეიტანა სიმონ ყაუხჩიშვილმა და გამოსცა 50-იან წლებში, აი ეს მეხუთე ტომი აკრძალეს და გაყიდვიდან ამოიღეს საერთოდ და ბიბლიოთეკებში ზღიათ აღარით. აი ესეთი ბედი ხვდა ივანე ჯავახიშვილს. რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა 18 საუკუნეში აიკრძალა აგერ საბჭოთა პერიოდში 60-იან წლებში, როგორც ნაშრომი ანტისაბჭოთა შინაარსს. ანუ ივანე ჯავახიშვილმა სამწუხაროდ ყველაფერი იმის დაწერა ვერ მოასწრო, რასაც ფიქრობდა, ვერ დაამთავრა ის თავისი დიდი ნაშრომები, ბოლომდე ვერ მიიყვანა იმ სახით, რა სახითაც ფიქრობდა. ერთი, იმიტომ რომ შედარებით ადრე გარდაიცვალა ეს ადამიანი, და მეორე იმიტომ, რომ ის მუდმივი რეპრესიების ქვეშ იმყოფებოდა ჯერ მეფის რუსეთის და მერე ეს რა შედარება არის იმ საბჭოთა პერიოდში არსებული დევნისა და რეპრესიების. აი ეს არა, ბატონო ელე. გისმენთ, მეგობრები. არ ვენი ერთი მეგობარი წეს, რომ სად შეიძლება ინტერნეტში მოიძო ეს ინფორმაცია. რა ინფორმაცია? ნაშრომები. ივანე ჯავახიშვილის ნაშრომები, ну, პრინციპში გამოცემულია, არის 12 ტომეული ივანე ჯავახიშვილის თხზულებების, მაგრამ აი რამდენად გაციფრებული ეს ნაშრომები, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი. რამდენად არის ეს ინტერნეტში ელექტრონული სახით ხელმისაწვდომი. რაღაცები ალბათ არის და ნუ დაგუგლავთ ივანე ჯავახიშვილს და ეს ნაშრომები გამოჩნდება, რასაც ელექტრონული სახე აქვს მიცემული და ესე ბიბლიოთეკებიც გაიხსნა და შესაძლებელია სარგებლობა, სანამ კოვიდის მესამე ტალღა დაწყებულა თუ დაიწყება, რა ვიცი, დავითარება არის და როგორ წარიმართება ჩვენი მდგომარეობა. გისმენთ, მეგობრებო, კიდევ რა შეკითხვა გექნებათ? ძალიან მოხარული ვარ. ბატონო მალხას თუ შეიძლება? საინტერესოა. ჯანეთ. ბატონო მალხას, მადლობა გიხდით პირველ რიგში საინტერესო
საუბრისათვის, ლექციისათვის და ესეთი კითხვა მაქვს, შეიძლება ცოტა გულუბრყვიოთ. ანუ თქვენ ბრძანეთ რომ აი დასაწყისში თავისი ცხოვრების გზის დასაწყისში მას მხარდამჭერები ფაქტობრივად აი ილია ჭავჭავაძის მაგალითი იაკობ გოგებაშვილთან ერთგვარი დაპირისპირების მაგალითი მოიყვანეთ. შემდეგ ბრძანეთ რომ აი მისი მოსწავლეებიც კი მის საპირისპირო აზრს გამოთქვამდნენ, ხო? რა სხვადასხვა აი მისი თანამოაზრეების და მეგობრების შესახებ რა შეიძლება, როგორც მარტო კაცი ისე რომ არ დავინახოთ რაღაც ერთგვარად, მისი თანამოაზრეების და მხარდამჭერების შესახებ თუ შეგიძლიათ რომ. მადლობა. მე მოწაფეებზე არ მითქვამს. მე ვთქვი სტუდენტებზე ზოგიერთ სტუდენტია. საბჭოთა პერიოდში რომელიც საერთოდ არ იცნობდნენ ივანე ჯავახიშვილს და აი ეს ოქმები გამოქვეყნებული აი ამ სტომების და მათ მიხეილ ჯავახიშვილი და ივანე ჯავახიშვილი ერთმანეთში ერევა ერთ სტუდენტს, როდესაც აკრიტიკებს ივანე ჯავახიშვილს. და ესენი არიყვნენ უბრალოდ კონიუნქტურას აყოლილი კარიერისტი, მომავალი კომკავშირელები, რომლებიც მომავალ კარიერას ფიქრობდნენ და ბევრ საზღრუბებს ლაპარაკობდნენ. მოწაფეებსაც გაუჭირდათ, მოწაფეების ყავდათ ივანე ჯავახიშვილს აი ამ კრიტიკის პერიოდში. ივანე ჯავახიშვილის თანამოაზრე ყოფნა იყო რეპრესიის საფუძველი, შეიძლება გამხდარი იყო და აი ეს ადამიანები ბევრი გაემიჩნა ივანე ჯავახიშვილს, რომ მე აი მის აზრებს არ ვიზიარ. გასაგებია, ხო, უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ისინი. მოგვიანებით თუ სადმე გამოხატეს, რომ მათ არ ქონდათ იმ დროისათვის სწორი პოზიცია. არა, ხა ივანე ჯავახიშვილმა როცა რეპრესიებს გადაურჩა, გააგზელა ამ ადამიანებთან ურთიერთობა თავისუფლებებთან. ნაწილი, თქვათ, როდესაც ვერ დაიცვა და გაემიჯნა. ზოგიერთ აი მაგალითად რო ვკითხულობ აი ამ ოქმებს ახლა, თქვათ ერთი პროფესორი არის აბელ კიკვიძე, მეც მასწავლე უკვე ხანდაზმული ადამიანი და როდესაც ეს ოქმები წავიკითხე ამ ადამიანისადმი აი რაღაცა დამატებითი პატივისცემის აგზნობა გამიჩნდა. იმიტომ რომ გამოვიდა, იძულებული იყო გამოს, ყველა უნდა გამოსულიყო და რაღაცა ეთქვა. გამოვიდა, მაშინ ასპირანტი იყო ეს კაცი და ილაპარაკა. ილაპარაკა რაღაცეების ისტორიაზე. ოღონ ივანე ჯავახიშვილი არ უცნებია. და ხმარა მოუღია ამაზე, რისთვისაც უნდა გამოსულიყო. ილაპარაკა, ოღონ ივანე ჯავახიშვილი არ გაუკრიტიკებია. ესეც აი გნირობის სტოლფასი გამოსვლა იყო მაშინ ამ ახალგაზრდა კაცს. არ თქმაც კი. რა თქმა უნდა, იძულებული იყო გამოსულიყო, გამოვიდა, მაგრამ არ გააკრიტიკა. იყო აი ესეთი ისტორიკოსი სარგის კაკაბაძე. ცუდი ურთიერთობა ჰქონდა რატომღაც ივანე ჯავახიშვილთან, აი ამ ორ დიდ ივანეს ვერ შეიძლება, მაგრამ ცნობილი ისტორიკოსი იყო. საბჭოთა ხელისუფლების წარმომადგენლები იმედოვნებდნენ, რომ სარგის კაკაბაძე ისარგებლებდა მომენტით და ივანე ჯავახიშვილს გააკრიტიკებდა. არა, ხმარა მოუღია აქ სარგის კაკაბაძეს აი ამ ივანეს საწინააღმდეგ დისკუსიების დროს. ნუ ესეც დასაფასებელი არის. ფირსეული პოზიციაა. ხო, ხლა იაკობ გოგებაშვილისა და ივანე ჯავახიშვილის ურთიერთობა შემდეგ პერიოდში მე მგონი რომ ძალიან ცივი იყო, იმიტომ რომ აი როდესაც იაკობ გოგებაშვილი გარდაიცვალა, მასზე ბევრი კარგი რამ დაიწერა და ივანე ჯავახიშვილის წერილი კორესპონდენტმა მიადგა მას, აი საკმაოდ ცივი კარგი პედაგოგი იყო იაკობ გოგებაშვილი და ბევრი კარგი რამე აქვს გაკეთებული. სანამ ეს მშრალად ხო რაღაც, მაგრამ დიდ ადამიანებსაც ეპატიებათ რაღაცეები, თქვათ, ერთმანეთთან ურთიერთობაში. თქვათ, ახლა ესეთი ეპიზოდი ივანე ჯავახიშვილის თანამოაზრეები როგორ ყავდა? ყავდა თუნდაც უნივერსიტეტის გახსნას ის მარტო. და მეორე დაეხმარა მას ამ საქმეში. აი სტუდენტებზე გელაპარაკებოდით, პატრიოტ სტუდენტებზე, რომლებიც თქვათ, შემდეგ ემიგრაციაში აღმოჩნდნენ და იქ იგონ ებენ რაღაცებს ივანე ჯავახიშვილის შესახებ. ისინი ივანე ჯავახიშვილს თვლიდნენ თავიანთ მასწავლებლად, იმპიროვნებად
ვისაც უდიდეს პატივს ცემდნენ. აი ესეთი მოგონებაც არსებობს ივანე ჯავახიშვილზე, ფიზიკოსი ადამიანი, პროფესიით ფიზიკოსი იგონებს, რომ პირველ კორპუსში ლექცია მქონდა და ლიდექიო თუ ყოფნიხართ უნივერსიტეტის პირველ კორპუსში და დავინახე ორი სტუდენტი ისტორიკოსი, რომელსაც იცნობდა ეს კაცი და რატო ხართ გარეთ, თქვა ხო ლექცია გაქვთ ეხლაო და გარეთ რატო ხართ და აიო იცი რა არისო, ხა ივანე ჯავახიშვილის ლექციაზე მოსულია ორი მთვრალი სტუდენტი და ასე ამბობენ, რომ ივანე ჯავახიშვილის ლექცია უნდა ჩაუშალოთ და ჩვენ არ მინდა ამ დროს აუდიტორიაში ვიყოთ და ვერც წინამდებობას გაუწევდნენ ამას და არც იმ აუდიტორიაში ყოფნა უნდოდათ და ცოტა ხანშიო დავინახე თუ ივანე ჯავახიშვილი მოდიოდაო ძალიან ესეთი შემსბარი სახითო. როგორ ჩანს იმათ ლექციის ჩატარების საშუალება ამ კაც არ მისცეს. და ჩვენ დიდი მოწიწებით მივესალმეთ ივანე ჯავახიშვილს და შემოგხედაო, ვერ ვიცნო, მაგრამ იმანას თავი დაგვიქნია და გზა გააგრძელაო. აი ვთქვათ, აი ეს ადამიანები, რომლებიც პატივცემდნენ ივანე ჯავახიშვილს, მაგრამ მისი დაცვა არ შეეძლოთ ამ სტუდენტებს. იგივე ვთქვათ, აი მარიკა ლორთიფანიძეს და იმ ეს ორივე ეს ადამიანები, რომლებიც უსმენდნენ როგორც მომავალი ისტორიკოსები, მაგრამ ეშინოდათ, რომ რამე არ შემთხვევოდა ივანე ჯავახიშვილს. აი ასეთი მერე კიდევ ყველა კი ვერაფასებდა ივანე ჯავახიშვილის ლექციას. ესეთი მოგონებაც არის, რომ კურსში ცოტათ ესმოდა ივანე ჯავახიშვილს, ვიღაცეების შემდეგ ხელს უქნევდნენ ესე ლექცია დამთავრდაო და დამთავრე ლაპარაკიო და აი დაფიქრდი, აი ხარ ივანე ჯავახიშვილის ლექციაზე და ჩაიწერე რაღაცა რა, რადგანაც ეს ყველა ლექციაზე რაღაცა საინტერესოს კეთდება ეს ადამიანი და შენ კი უცდი უბრალოდ როდის დამთავრდება ეს ლექცია. საინტერესო იყო ივანე ჯავახიშვილი ლექტორა თვითონ ადამიანგარა უნივერსიტეტში პეტრე მელიქიშვილი მოიყვანა ქიმიკოსი, რომელიც ხელშორის რუსულ უნივერსიტეტში მუშაობდა, ტექნიკურ უნივერსიტეტში თბილისში და რადგანაც ცნობილი მეცნიერი იყო ევროპაში, ცნობდნენ არა მარტო რუსეთში, მან ის თქვა, რომ ეს უნდა იყოს რექტორი ეს ადამიანიო. ხლა ესეც ძალიან საინტერესო ადამიანია პეტრე მელიქიშვილი. მას აი მოგონებას არსებობს, რომ გული მოსდიოდა, ბრაზდებოდა ხოლმე და როდესაც ბრაზდებოდა, იწყებდა პატოს ჩაიცონდა და პატოს იკრავდა, წასვლა თემზადებოდა, მაშინდა მოფერებოდნენ, გაეჩერებინათ, რომ აა სიბრაზე გადაელო. უკვე საბჭოთა პერიოდია და პეტრე მელიქიშვილის წერილია შემორჩენილი ივანე ჯავახიშვილისადმი. ვთხოვთ, რომ ივანე ჯავახიშვილი რექტორია უკვე 19 წელს, პეტრე მელიქიშვილი გადადგა და აღარ დაბრუნდა რექტორის პოსტზე და უკვე საბჭოთა პერიოდია ჯერ არის რექტორი ივანე ჯავახიშვილი და წერილს წერს ასეთ რამეს, რომ ვთხოვთ, რომ გამოთავისუფლდეთ პროფესორის თანამდებობიდან, აღარ შემიძლიაო. სემესტრი რო იწყებაო, 150 სტუდენტი ზის ლექციაზეო. მე ეს ხალხის ალბათ ხრება 2-3 დადესო ლექციაზე და სემესტრის ბოლოს დამდევს ყველა ნიშანი დამიწერე, ნიშანი დამიწერე. ეს უკვე აი განახლების პროცესია. ისევე ჩნდება 150-ზე. და ხო, ნიშნის მისაღებად აღარ შემიძლიაო ეს როგორ დავწერო ნიშანიო გამში უნივერსიტეტიდან. აი ეგეთი სასაცილო რაღაცა, სასაცილო არის, სატირელია პრინციპში. კი ბატონო. შემთხვევაო, მაგრამ რას ვიზამ. ხლა ივანე ჯავახიშვილის დაფასება როგორც დიდი მეცნიერისა, როგორც მისი დიდი ღვაწლისა უფრო მოგვიანო პერიოდში მოხდა. აი საბჭოთა პერიოდში ივანე ჯავახიშვილი კიდე აფასეს, მაგრამ ეს იყო როგორ გითხრათ, აი რა მოხუცი პროფესორი, რომელიც ისტორიაზე წერდა რაღაცებს და თანამედროვეობას არ ეხებოდა. არადა ეგრე არის. და დღეს შეგვიძლია ვთქვათ ვილაპარაკო თუ რა პოზიცია ქონდა მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით, გნებავთ რუსეთის იმპერიის, გნებავთ საბჭოთა პერიოდში, რაც ჩვენამდე არის შემორჩენილი. და საინტერესოა. ისი ნაწერებიდან და ძალიან ესეთი მიმდინარე საკითხების მიმართ ძალიან წვარვე და მკაცრი გაბედული საქართველოს ინტერესების დაცვის თვალსაზრისით.
მაგალითად მან ჩამოაყალიბა ერთ-ერთი აქტიური იყო საქართველოს საზღვრების განსაზღვრის საკითხში სოციალ-დემოკრატები თავიდან ეთნოგრაფიულ საზღვრებს უჭერდნენ ხალხს სადაც ვინ ცხოვრობს უმრავლესობაში ეს ტერიტორია იმისი მაგრამ მივანე ჯავახიშვილმა ჩამოაყალიბა ისტორიული სტრატეგიული საზღვრების კონცეფცია რომ საქართველო გარკვეულ სტრატეგიულ საზღვრებში არსებობდა ისტორიულად ასე ჩამოყალიბდა და მნიშვნელობა არა აქვს აი ზოგიერთ განაპირა კუთხეში დღეს რაოდენობით ცხოვრობს ქართველი ის ტერიტორია საქართველოს ჭირდება სახელმწიფოებრივი განვითარებისთვის და ის ტერიტორია საქართველოს სახელმწიფო თავის შემადგენლობაში უნდა შეინარჩუნოს აი ეს არის მისი პოზიცია რაც აი ამ ნაშრომში 19 წელს დაწერილ ნაშრომში ჩამოყალიბდა ალბათ და რასაც ის სხვადასხვა მოხსენებით ბარათებში და გამოსვლებში აფიქსირებდა ხოლმე. აი ეს არის ივანე ჯავახიშვილი და მისი მიმდევრები, აი უნივერსიტეტის 10 წლის თავი. საბჭოთა პერიოდი 1928 წელია. ივანე ჯავახიშვილი არ დაბატიშეს. უნივერსიტეტის იუბილეს აღნიშნავენ 10 წლის თავს და ივანე ჯავახიშვილი დარბაში არ არის. ხედავ რაღაცა კომუნისტები პრეზიდიუმში და ლაპარაკობენ რომ საბჭოთა ხელისუფლების დამსახურებაო აი ამ უნივერსიტეტის არსებობა და გახსნა ეს ყი როგორი ტყუილი და ამ დროს ეს ჩეკასის არის ბერიას წერილი არის ხელისუფლების კომპარტიის ხელმძღვანელობისადმი რომ აი აქო ვიღაც სტუდენტმა წამოაყენა საკითხი, რომ საპატიო პრეზიდიუმებს ირჩევდნენ, მაშინ ვინც არის დარბაში არის და ვინც არ არის, თქვა, ასახელებდნენ იმასაც, საპატიო პრეზიდიუმში ავირჩიოთ ივანე ჯავახიშვილიო, პროფესორი ივანე ჯავახიშვილიო და დარბაზი ტაშით, ასე თქვა, შეიძრა და პრეზიდიუმში მჯდომი ფილიპე მახარაძე და ვიღაცეები შეიშინენო რომ აი ივანე ჯავახიშვილს როგორ პატივს სცემენო და ეხლა მაინც მიხვდებაო როგორი კონტრრევოლუციონერია და რა გავლენით სარგებლობს ივანე ჯავახიშვილიო 20 წლის თავზე 1928 წელს ნუ ივანე ჯავახიშვილი დაპატიჟეს უნივერსიტეტის იუბილეზე და სიტყვაც მისცეს და ეხლა ივანე ეს სიტყვაც გამოქვეყნა ებულია. ოღონდა შეკვეცილი ფორმით და ეხლა არის ყოფილი სახით ის გამოქვეყნებული. ივანე ჯავახიშვილი აქ ამბობს რომ მე მზად არ ვიყავი, არც მეგონაო და არც უნივერსიტეტის ისტორიაზე მიმუშავეო მეო და ეხლა ეს ნაუცვათებად მოვიგონებ რაღაცეებსო. აი ეს თქვათ ივანე ჯავახიშვილი და ქართველი სტუდენტობა, უნივერსიტეტის სტუდენტობა და რაც საინტერესოა და აი სასაცილოა უნივერსიტეტი გახდა სტალინის სახელობის. საბჭოთა პერიოდში უნივერსიტეტს მიანიჭეს იოსებ სტალინის სახელობის ქართული უნივერსიტეტი იყო. შემდეგ სტალინი რო ხრუშოვმა დაამუშავა, სტალინის ხსენება გახდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ოღონ სტალინის სახელობის რო იყო, აღარ ახსენებდნენ. აი ეროვნული მოძრაობის აღმავლობის პერიოდში გახდა ეს საკითხი, რომ უნივერსიტეტისთვის ივანე ჯავახიშვილის სახელი მიანიჭებინა, თუმცა ამასაც მოწინააღმდეგეები გამოუჩნდა, რა არგუმენტით, იცი? დიახ. უნივერსიტეტი იმაზე მეტია, ვიდრე რომელიმე ისი, თქვათ, სახელოვანი მოღვაწე, ან თუნდაც დამფუძნებელი. აი თქვათ, რომელიმე დასავლური უნივერსიტეტები ცნობილი ისტორიული ხომ არ არის ვიღაცის სახელი. დიახ, ეს გულწრფელი არგუმენტი იყო, როგორ ფიქრობთ? აი, მათი პოზიცია იყო ასეთი და არა იმიტომ, რომ ივანეს ღვაწს ვერ ხედავდნენ და არაფასებდნენ. დიახ. მაგრამ დაიმარჯვა აი ამ თვალსაზრისმა, რომ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ახლა ამ სახით არსებობს ეს და ადრე რო შეიქმნა იყო ქართული უნივერსიტეტი. აი ესე ეწოდებოდა მას და შემდეგ თბილისის უნივერსიტეტი და შემდეგ აი სტალინი და ივანე ჯავახიშვილის სახელობის ქართული უნივერსიტეტი. ასე რომ ისტორია ძალიან საინტერესო არის ამ თვალსაზრისით. დიდი მადლობა ბატონო მახაზი. თუ რამე შეკითხვა გაქვთ კიდევ? ზანეთ. თუ არა დაგღალეთ ალბათ ძალიან ახლა. აი პირიქით რა სიღრმეებში წასვლისკენ გვიბიძგეთ და უფრო ბევრი კიდევ რამის გაგებისკენ. მეგობრებო, თუ რამე გაინტერესებს. ძალიან საინტერესო ლექცია იყო ნამდვილად, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ალბათ
შეიძლება ითქვას თამამად. ნუ ამიჩუყებთ ახლა ქალბატონო ეკატერინ. თქვენ მადლობა გეკუთვნით, რომ აი ამდენი ადამიანი ამდენ ხანს მისმენთ, ასე თქვათ, რიგ გარეშეთ თქვენი ინიციატივით და საუბრობთ ივანე ჯავახიშვილის შესახებ. ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ, რადგანაც აი ეს ფიქრი, აი ესეთი აქტივობა ძალიან მისასალმებელი არის და ხარდება ადამიანს, რომ არსებობთ ასეთი კარგი გოგონებს ხედავთ ძირითადად აქ და ვაჟები, რომლებიც თქვათ მზათა ხართ ამ საკითხებზე იფიქროთ და თქვათ შეარჩიეთ ძალიან საინტერესო ავტორები, რომელთა შესახებაც გინდათ თქვენ ლექციების მოსმენა. აი მაგალითად მიხა კუწერეთელი ძალიან საინტერესო პიროვნება არის, ძალიან საინტერესო და ნუ შესაიმედია ის ლექციას ძალიან საინტერესო გამოვა მიხა კუწერეთლის შესახებ. აი ერთ ფრაზას გავიხსენებ მიხა კუწერეთლის სტატიიდან 1957 წელს მან ემიგრაციაში დაწერა ილია ჭავჭავაძის მკვლელობის 50 წელსთან დაკავშირებით და ეხება იმ პარტიულ ბრძოლას, რაც საქართველოში 900-იანი წლების დასაწყისში მიმდინარეობდა, აი ამ საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკამდე და ნუ ალბათ საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკის პერიოდსაც გულისხმობდა. და ასეთ რამეს ამბობს, რომ პარტიული იდეური დაპირისპირებაო პიროვნულ დაპირისპირებაში გადაიზარდაო. რამაც ძალიან დიდი ზიანი აი ამ დაპირისპირებამ და მისი პიროვნულ ხასიათმა დიდი ზიანი მოუტანა საქართველოს. ძალიან დააზარალა ქართული ეროვნული საქმეო და თუ საქართველოს შესახებ თუ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა უწერიაო, აი 57 წელი აქვს, უზარმაზარი იმპერია ბირთული არ არის, არსებობს მეორე მსოფლიო ომში რომ გამოიმარჯვა და ასეთი ცოტა პესიმისტური განცხადებაც, თუ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა უწერიაო, აი იმ ადამიანებს, ვინც აი ამ დამოუკიდებელი საქართველოს ბედის გამგებელნი იქნებიანო, სრულიად ახალი პოლიტიკური პროგრამები დასჭირდებათ. ანუ კიდევ რას წერს, რომ რა გამოდის, რომ აი რის გამოც ერთმანეთს ხოცავდით და რითაც დავაზარალეთ ქართული საქმე, ფაქტობრივად უკვე წარსულია და აღარანაირი კავშირი მომავალთან აღარ ექნება აი ამ ჩვენი დაპირისპირებების გამო. და ეს მიხა კუწერეთელი ამაღლდა აი ამ პარტიულ პოზიციებზე და ხედავდა თავის პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებშიც კი, თუ კი მათ ღირსეული და კარგი საქმე ჰქონდათ გაკეთებული, აი ამის დაფასების უნარი ჰქონდა. ბევრს ეს არ აღმოაჩნდა და ბოლომდე იმ პარტიულ დაპირისპირებას გაყვა ქართული ემიგრაცია, ბევრი წარმომადგენელი და ოღონდ აი მიხა კუწერეთელი აი ასეთი ღირსეული პიროვნება იყო. მგონი ახლა სხვა რაღაცაზე გადავიდი და გოდიში თქვენთან ახლა. და არ კიდევ ერთხელ მადლობა ასეთი შესანიშნავი ახალგაზრდები როგზანდებით, შევიკრიბეთ, კომენდანტის საათი ახლოვდება, მაგრამ მაინც დაგვეშინია და საუბრობთ. ამისა და დაშლის პრობლემა არ გვაქვს. დიდი სიამოვნე ყავაზე დაგპატიჟებდით, რაც მითხარით არ მოგერიებს. ასევე. არქი, აი ქალბატონი თამარი ნამსხვარზე გვეპატიჟება, რამდენადაც მიხვდია. კარგით, მეგობრებო. უღმესი მადლობა. ეკატერინე, დავიშალოთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, ასევე ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ერთ გუნდსმენელებს და შემდეგ საჯარო ლექციებზე შევხვდებით და მართლა საოცარი ლექცია იყო. ბატონო მახეს, შეგვიძლია მე მგონი დავამშვიდობოთ ბატონ მახეს და იმედი მაქვს, რომ საუზრო სივრცეში გვექნება მსგავსი ორგანიზაციების ორგანიზების შესაძლებლობა. მადლობთ. და იმედი გამოვთქვათ, რომ ზუმში არ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა. მადლობა.